და ახლობით რა თქვია რაც ამ მაღაზიაში მე ვიმუშავე ძალიან ძიმე დაისახა იქ ჩემს სულიერ და ფიზიკურ მხარეზეც იმიტომ რომ მართლა რკინის ადამიანი უნდა იყო რომ არ ისახოს ეს ყველაფერი ადამიანზე ბევრნაირად მე უშუალოდ და ჩვენ არ ვიბრძვით კონკრეტულად იოლის და კონკრეტულად აი ამ ადამიანის პიროვნებების ბრძოლამდე არ დაგყავს ეგ არავინ არ იფიქროს ესე რომ კონკრეტულად პიროვნებას ვიბრძვით ეს პიროვნებები ქმნიან ერთობლივად სისტემას აი ეს დამყარებული სისტემა ჩვენ არ გვსურს უბრალოდ არ გვსურს ეს იმას გასაკონად ვიძახი ვიცი ძახეს რომ არ გინდა წადი მისი კომპანია და წადი ეს იოლი ძალიან ბევრი ისეთ იმაშია ჩართული აქციებში როგორც ვიცი ფონდი ერგულება მაგაზია და ასე შემდეგ ხო და ოდესაც ადამიანს ამხელა პრეტენზია აქვს რომ აი ეს თუნდაც სიკეთის კეთებაზე და მაქსიმალურად ცდილობს გაიპიაროს თავი და ასე შემდეგ და მეორე მხრივ თავის მოლარე კონსულტანტს ვისაც ამუშავებს და ვისგანაც მას ძალიან დიდი შემოსავალი აქვს უამრავი დანაზოგიდან გამომდინარე იმ დანაზოგიდან რომ დაცვა არ ყავთ დამლაგებელი არ ყავთ ესე რომ არ ყავს ავტომატურად ძალიან ბევრ მოგებას ხედავს და ერთ ადამიანზეა გამოტანილი ეს ყველაფერი მთელი შრომა ხო ამ ხელა პრეტენზია რო აქვს ამ სიკეთის კეთების და კეთილ ადამიანებად რომ მოაქვს თავი ხო გადაწყვეტონ სულ სხვანაირად მენეჯმენტი და დაფიქრდნენ თუ როგორ მდგომარეობაში ამყოფებენ ბავშვებს და იმ ორი ლარის კვებას რომ დააყვედრიან 12 საათი უცვლელად რომ იქნები სმენაში ნუ ახლა ყველა დაფიქრდეს ხო დილით რომ გაიგრძებს და ხამის 12-მდე ორი ლარის კვებით როგორ უნდა იყო ეს ადამიანები ვთვლიან რომ არ გინდა და წადი და არ მეც აბსოლუტურად არამართებულია იმიტომ რომ მაგ ადამიანებს მე მინდა უთხრა რომ მე არანაირად არ მიმიღია გადაწყვეტილება თავისუფალ გარემოში ასე ვთქვათ რომ საქართველოში იყოს არჩევანის თავისუფლება ამ მხრივ მე მივიღე სული სიდუხჭირის პირობებში და გამოუვალი მდგომარეობიდან და ეს გამოუვალი მდგომარეობა არც სახელმწიფომაც არ უნდა მისცეს ესეთი გამოვალი მდგომარეობის ბოროტად გამოყენების საშუალება აბსოლუტურად შეიცვალა შრომის კოდექსი იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი შრომის კოდექსიდან ინტერპრეტირებული აქვს აი ამ კომპანიებს აბსოლუტურად მოიგეს საკუთარ თავზე და არ ამშრომელ ხალხს როგორ გაუჩნდება კითხვა თუ რატო დავრჩი და სწორედ ამაზე მინდა ყველაზე მეტი აქცენტი გაკეთდეს იმიტომ კი არ დავრჩი მე სხვა მიზეზი რა უნდა იყოს სწორედ ეს სიდუხჭირე აი ასე ვთქვათ ბჭყალებში უყველაფრობას ვეძახი ამ ყველაფერს რომ არ გაქვს არანაირი მატერიალური პირობები იმისი რომ წამოხვიდე მე რაღაც იზამ ის 300 ლარიც არ გექნება და აი ამ ფარს ძალიან ჩაჭიდებულები ეს მესროულები მაქსიმალურად ცდილობენ ყველა ძალვანეს ხმარობენ რომ ეს გამოიყენონ როცა ხედავენ რომ ადამიანი 300 ლარად შენთან მუშაობს და უამრავ რაღაცას შეითავსებს თან პასუხსაც რო არ გეტყვის ის იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა ფიზიკურად არ აქვს არ აქვს არანაირი ალტერნატივა ნუ ახლა საკუთარ გადანაცვლები ჯამი არის ხდება სად სხვა მაღაზიაში მიხვალ ხო იგივე ხალხასია რა პლუს მინუს ორი ლარი ქვია მაგოც ლარს ამ შემთხვევაში ხო რა მნიშვნელობა აქვს სხვა მაღაზიაში მიხვალ და იგივეა და როცა სახელმწიფო ამას გთავაზობს და არ უძღუდავს ასეთ კომპანიებს რომ როცა ელემენტარულად ეკონომიკის სამინისტროს თუ ვისაც ეხება ხო ხო ხედავენ რომ რამდენი თანხა შედით მათ თან ჩვენთან იულში ძალიან ძვირი ფასებია აქედან გამომდინარე ხო უნდა იყოს რაღაც ხვარი ამ მომენტში მე მაქვს სტატუსი შეშრებული რა სწავლობ და თანხის გადაუხდელობის გამო უფრო სწორედ რა ამ მომენტში არ სწავლობ თანხის გადაუხდელობის გამო შევაჩერე სტატუსი და სწორედ აი ამ მოსასწრების პირობებში როდესაც სახლშიც ვერ მიხდიან თანხას და ძალიან ფუხ ძალიან დაწყობილი არიან ამ ფაქტორ ჩემებიც მაგრამ ფიზიკურად თავზე მოძალა არა და ვერაშორდები თანხის გადახდა და ამ ყველაფრის გამო მე დავიწყე მუშაობა რომ რაიმე თანხა შემეგროვებინა მაგრამ პირველ ოთხში მე მივხვდი რომ შანსი არ მქონდა ამ ფულის დაგროვების რადგან უბრალოდ მიზერულია ხალხასი და ეს უბრალოდ თავიდანაც ხო ხედავდი რომ ამდენი იქნებოდა ხალხას მაგრამ მე ამას დანაკლისები დაემატა ასე ვთქვათ და ხელზე ასაგები თანხა მართლა არ იყო შესაბამისი რომ მე რამე გამეკეთებინა ჩემი სწავლისთვისაც თუნდაც რამე ისეთი ღირებული რომ რაღაცა გამე უკეთესობისკენ შემეცვალა ჩემი ცხოვრება გარკვეული პრობლემა მქონდა ჯანმრთელობის და არ მელაპარაკებოდა არც მენეჯერი არც ერთი ადმინისტრატორი და შესაბამისად ვერანაირ უფროს მე ვერ უთხარი რომ ვერ მოვიდოდი სამსახურში და ჩემს თანამშრომლებს ხოვერო სმენა გაეცვალა მაგრამ გამიცვალა სმენა
ანუ არ დაიკარგა ის ერთი დღე და მეორე დღეს ვერ მივედი. შესაბამისად და უბრალოდ ბავშვებს უთხარი რომ ესე უთხარით უფროსებს რომ მე ვერ მომდივარ. რომ მივედი მენეჯერთან მე უკვე მითხრეს ბავშვებმაც რომ მენეჯერს უთხარს რომ შემოხანე უკვე აქ აღარ მუშაობს. ამიტომ ეს დავედი მაგლა და ვეუბნები თუ რა ხდება. შენ უკვე აქ აღარ მუშაობ, გაგანთავისუფლე. მე მეგონა რომ შენ თავი გაგანთავისუფლე არ მოსულ ხარ ორი დღეა, მაგრამ საქმე არ შეჩერებულა ჩემ და გამომდინარე. და მე ვეუბნები რომ მე მაშინ ვეუბნები რომ მე არ გამთავისუფლებია თავი და ახლა რა პასუხი გაგქონდა და ამაზე არ ნუ ფიზიკურად არ ქონდა პასუხი. ეს ყველაფერი საბაბი იყო და მიზეზი იყო ის უკმაყოფილება რაც მე გამოვთქვი. რომ სმენის მერე დარჩენაზე. ინახავს გავთავისუფლებულ ვარ, სრულად რო არ მithkoms მენეჯერისთვის ისე, მაგრამ არანაირად არაფერი პროტესტის გრძნობა არ გააჩნდა და სწორედ აი ამ კამათის შემდეგ მე გამათავისუფლა. ეს აშკარაა, რომ პირადად ჩემთან შეკამათების შემდეგ პირადად მე მეგზოდა და პირადად აი ამ პიროვნული უთანხმოების გამო გამათავისუფლა. მართლა წამს იმის, რომ ამ ბრძოლას ჩვენ მოვიგებთ სიმართლის ხარჯზე და უამრავი გაუბედურებული შრომელი ადამიანის გამო. ვინაიდან ირღვევა ადამიანის უფლებები, შრომის კოდექსი უგულებელყოფილია, მე ვერ ვუწოდებ, რომ შრომის კოდექსი დაცულია, თუნდაც რაღაც გარკვეული პუნქტები იყოს ელემენტარული დაცული ისეთ ადგილას, სადაც უგულებელყოფილია ადამიანის აზრის გამოხატვის თავისუფლება, ადამიანს არ აქვს პროტესტის გამოხატვის საშუალებების გამო გაუშვეს სამსახურიდან ჩემი ორი მეგობარი, რომელიც ამ თარეთად მუშაობდა. არ ეხება ეს არც მუხრანის, არც ლიკას და არც სხვადასხვა, ეს არის ერთობლივი მთელ საქართველოს და ყველას რო ჭირდება ისეთი რეფორმა, ასე ვთქვათ, და ამ პატარა კონკრეტულად იოლის მაგალითით ჩვენ ასე ვთქვათ სათავეს დავუდებთ ძალიან ბევრ ექსპლუატირებული ბავშვის ხსნას, ასე ვთქვათ, რომ დაინახავენ, რომ აი აქ ესეთი რამ მოხდა და ბავშვმა ხმა აი მაგას ბოლომდე იბრძოლეს და სხვების რომ მოგბაზავენ, უკვე ფართო მასშტაბებს მოიცავს და ჩვენს რო ჩავერთვები, ჩვენ მე მაგას ყოველთვის მზად ვიქნები ნებისმიერ ესეთ სიტუაციაში მხარში დაუდგებ შრომელ ხალხს. ადამიანი რომ მაქსიმალურად შრომობს და შენ ძალიან ბევრი შემოსავალი გაქვს, შენს მიერ დაზობილი ფულიდან უშუალოდ ჩვენს ხარზე, ხო? აი ამ ყველაფერს როგორ შეიძლება რომ ამჯეროდეს, რომ ვერ გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ამ ყველაფერს ჩვენ გებულობთ ადეკვატურად და ადეკვატური პასუხი გვაქვს ამ ყველაფერს მიმართ. ვერაფრით ვერ დავთმობთ ამ ყველაფერს. ეს არის მართლა აუცილებლად საბრძოლველი და ყველა ვინც კი ოდნავ მაინც აზროვნებს და ვისაც გული შესპივა ამ ყველაფერს და ვინც ხედავს ამ ყველაფერს, ხო, რასაც ჩვენ ვიძახებთ და რაც რეალურად ხდება, მე მგონია, რომ არავინ არ დათმობს და ნამდვილად არ ვართ მარტო, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდი თბილისის სოლიდარობის ქსელს მთლიანი შემადგენლობით და ეთნიკურ პროკავშირებს. ნამდვილად ძალიან დიდი შრომა გაწიეს ჩვენს მიმართ და მაქსიმალურად ბოლო დონემდე ჩვენს მხარში არის და თითქმის ყველაფერს ვერ მივახწევდით, რომ არა ეს ადამიანები. მოხარული ვარ იმ ფაქტით, რომ ნამდვილად არიან ის ადამიანები და საკმაოდ ბევრი გამოჩნდა ისეთი ადამიანები, ვინც გვერდში დაგვიდგა, ვინც პირდაპირ ბოიკოტი გამოუცხადა ესეთ კომპანიებს და განაცხადა, რომ იქ არ შევლენ და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი ერთობლიობაში ძალიან ბევრ ადამიანს წარმოადგენს, ძალიან ჩვენი თვალით ვიხილე, უბრალოდ თუნდაც ვიდეოების ნახვადობა, უბრალოდ მოწონებები ან გაზიარებები, უბრალოდ იმდენი შეადგენა ეს ყველაფერი, აი ძალიან აღმართოვანებელია ჩემთვის და არ ველოდი თუ ამდენი გამოხმაურება მოყვებოდა. და ერთის მხრივ არ ველოდი, მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან მინდოდა, რომ ესე ყოფილიყო, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ მართლები ვართ და მართლა სიმართლისთვის ვიბრძოდი და არა კონკრეტულად რაღაცა ვიღაცის კონკრეტული ახირებებისთვის. ეს არ არის არ ჩემი ახირება და არც არავის ახირება, ეს არის უბრალოდ გულის ტკივილი და მე იქ ნახო წამოვედი. მე უტოვე, მე მინდა დავუტოვო მომდენო ვინც მივა იქ, რომ ნორმალური სამუშაო პირობები შეხვდეს მას და არა კვლავ ისეთი, რაც მე მქონდა. თუ კვლავ ისეთი იქნება, ჩვენ მაინც ვიბრძოლებ, ბოლომდე ვიბრძოლებ და გამორიცხულია, ვერ ვუშვებ იმას, რომ ჩვენ ვერ მივახცებ საბოლოო შედეგს. რასაც ნორმალურ გარემოში მუშაობა, ნორმალური ანაზღაურება და უბრალოდ ნორმალური თანაცხოვრება ქვია.